ბევრ შეძლებს გამომავალში ძინა აქტა, საკმაოდ კარგი რესურსის აქტი, გაგვაჩნია და მე ვიხარია, მაგრამ რომ ანუ ბაც და ექნება თამის ბედნიერება და პატივი რომ ფინანსურად ამ კონი კეთილის სურვილები რაც ჩელსიმ არ უკნავა მოხული და ჩვენ პოზიციები დავაფიქსირო, მაგრამ როცა თავისას დავაფიქსირე, ყველა თქვენგან ძალიან ბევრი და მაგარადაც გადაადგილება მოხდა 3-4 დღის წინ, ანუ ბატონილაშა გადავიდა სამხარეო ადმინისტრაციაში. და მისი ადგილი დაიკავა ბატონმა გოჩამ, ან გოჩა ბატონმა გოჩა საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს. წლების განმავლობაში მუშაობდა 2004-მდე მუშაობდა, ან იყო მარნეულის გამგებელი, იყო გუბერნატორის მოადგილე. ანუ მუშაობდა მუნიციპალიტეტში, ჩვენთან ანუ რუსთავში მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი იყო, ასე რომ მას გამოცდილება საკმაოდ დიდი აქვს და მე მას წარმატებას ვუსურვებ, ვიცი რომ ერთად ძალიან ბევრი საქმეს გავაკეთებთ. ჩაკარდა უმრავლესობის შეხვედრა, ეს გამოწვეული იყო ბატონი ბოჩას დანიშნვით, იქ დაინიშნა მოადგილედ სოციალურ საკითხებში. მანვე გამოთქვა სურვილი შესაბამისად საკითხების ხელიდანაც გახდათ ინიცირება ამ კუთხით, რომ შეხვედრა შემდგარიყო ჩვენსა და მათ შორის და შეიძლება სამუშაო შეხვედრა. შესაბამისად ჩვენ უნდა გითხრათ, რომ მაქსიმალურად დაუდასტურდეთ ეთნოგენური მუშაობის პრინციპი და მზადდებით ყველამ ერთად ვითანამშრომლოთ და ერთად ვაკეთოთ ქალაქის საქმე. სოციალურ სფეროს კურირებ და სოციალურ სფერო იქნება პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, და არა მარტო სოციალური, აქ არის ქონების მართვა, აქ არის საწარმოო საკითხები, რომელიც დღესაც დაისვა საკრებულოს წევრებთან უმრავლესობასთან შეხვედრის დროს. ის მიმდინარე საკითხები, რაც ძირითადად დასაქმების პრობლემა არის, ერთ-ერთი ყველაზე ძირეული და პრობლემატური, რთულად შესასრულებელი, მაგრამ უნდა დავიწყოთ, გადავდგათ პირველი ნაბიჯები. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო გაცნობა პირველ რიგში საკრებულოს წევრების, საკრებულოს მუშაობის სტილთან, მეთოდებთან. ეს უნდა შეჯერდეს მერიის სამსახურების შესაბამის სამსახურებთან და უნდა იყოს დახვეწილი, მოქნილი რაღაც ჰარმონიული თანამშრომლობა საკრებულოსა და ქალაქის მერიის სამსახურებს შორის.